მოგესალმებით მთავარი კატა. ნუ დღეს ვისაუბრებ უმეტესად არა ჩემს არხზე, არამედ ჩემი მეგობრების არხზე და აკაუნტებზე. მოდი დავიწყოთ პირველი ბარბარედან. რა თქმა უნდა, ბარბარეზე მე ნერვიულობდი, რომ პირველი ვიდეოს გადაღება. ნუ კარგად მოეხერხებინა, რა თქმა უნდა, კარგად მოეხერხა, მაგრამ ხმა არ ისმოდა და შესაბამისად მის არხზე ჯერჯერობით ერთი ვიდეოც არ დადებულა. ნუ მას ჩემი აზრით უნდა 10 გამომწვერი, რადგან დაიდოს პირველი და მაგარი ვიდეო. სადაც იქნება ეგრეთ წოდებული მთავარი პანდა და მთავარი კატა, ანუ მე. მეგობრებო, ბარბარე, მთავარი ძაღლი ავიყვანოთ 10 გამომწერზე, რადგან დადოს პირველი ვიდეო. აი 10 გამომწერზე თუ იქნება, დადებს ვიდეოს. ჩემი გამომწერები ავდგეთ, გამოვიწეროთ. ვინც ნახავს ამ ვიდეოს, ეხა ვიდეოში განახებთ აუცილებლად, რომელია მთავარი პანდა და რომელია მთავარი ძაღლი. კარგი. ნუ მას რადგან ყავ ერთი გამომწერი, მხოლოდ ერთი ადამიანის გულისთვის ვერ დადებს ვიდეოს. მას უნდა 10 გამომწერი, როგორც ასევე მე დავიწყე ჩემი არხის შექმნიდან პირველი ვიდეო. ასე მქონდა გადაღებული პირველი ვიდეო და დავდე. მაგ ვიდეოდანვე მყავდა 10 გამომწერი და რახან უკვე ასე განვითარდით და ვართ კარგები, თუ შეიძლება გამოვიწეროთ ჩემი მეგობრის არხი. ბარბარე ცოტა არ იცის ვიდეოების გადაღება, ნუ რა თქმა უნდა მაგაში დავეხმარები და ასე მოდი ახლა ვისაუბროთ მე და ჩემი მეგობრის აკაუნტზე და არხზე. მთავარი პანდა. მთავარი პანდა, როგორც იცით, გახლავთ ნატალი. ნატალის არატომღაც მე ვეხვეწები რომ გადაიყოს ვიდეო და არ იღებს, მაგრამ როცა დამირეკავს მე ვეტყვი რომ გადაიყოს მან ვიდეო და გადაიღებს, იმედია. რადგან დავდოთ პირველი ვიდეო, წინა ვიდეო რაღაცაში შეგვეშხამა და ვერ გადავიღეთ, მაგრამ ხო, ვეცდებით რომ ნატალი დავარწმუნო გადაღებაში. ხალხო, თუ გინდათ ნატალის არხზე ყოველ დღე დაიდოს ვიდეოები, ნუ როცა ეძლევა დადებს. ამ შემთხვევაში თქვენ უნდა ავიყვანოთ ნატალი ასევე 10 გამომწერზე. ნუ რა თქმა უნდა არის ეს. იმიტომ რომ ასე როგორც ბარბარეს, ასევე ნატალის არ უნდა ერთ ადამიანისთვის ვიდეოს დადება. მეგობრებო, ვინც არ იცოდა ასევე თუ ჩემთან ერთად გინდათ ვიდეოში მოხვდეთ, არსებობს ამის წესები. ნუ ამაზე ხواره დავდებ ვიდეოს, ეხა კი ნახვამდის.